კეპლი მეორე მეორე Kuala Lumpur-ის მეორე 64-ში მოვედით. კეპლების პარკი. Butterfly პარკი. შესასვლელში რატო არ წავიკითხეთ? Რამდენი ვაიმე ის რა ლამაზია, ეს იქ მცენარეები. Რამდენი სახეობის პეპელა? Ამბავ ნახოთ ახლა. Ფრინავენ. Რო იჯდეს რა კარგია. Აი როგორი. Აი ახაცა ესე გადახურულია შოა ქალაქში. Მაგერ ეხა დაფრინავს აქ უამრავი პეპელა, მაგრამ დაფრენი სანაირად გადაუღო. დამჯდარს უნახავ, გადავიღებ კარგად. ნახე. ესე ზომით პატარები არიან. სავარაუდოდ სიღრმეში უფრო. ვაიმე ეს რა ლამაზია, ის ყვითელი დაინახე. შეხედე, შეხედე იქ რო დაჯდა. შეხედე აი იქ, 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 იქ. ხედა, აი რო ფრიალე. თუთა რა ლა წყალსვავენ. Tita peplis viertsqlis dalova pirlat nakhe. Vaime ro soqoreli. Da qela ak mofrinda. A ese ese stafilosferi sad gafrinda nakhe. Ese esa. Sadene. Ay ay gachirdnen nakhe rogur sover. Ese ins patarebieri. ნახევალავაზია აქ აი მაღლა რამდენი დაფრინავს მაღლა ზოგი არის ჩიტები ვით ვაიმე ეს რა ლამაზია აუ გაჩერდეი რა მწვანე და ისროა შავი დედა ვერ ვასწრებს ან დავაფიქსირო ვით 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 ახლოს არ მივა დედა რა ლამაზია შეხედე რა ლამაზია. შეხედე თამთამ. სამპარი. დაასი ლამაზია. აი ეს ესენი ნახე რა ლამაზია. ერთი აგზის. ყვითელი ბოლოებით. ერთი აგზის, ერთი ნახე საძის. ერთი ნახე საძის აი აქ. აი აქ რა არის? ეს კიდე სხვანაირი. მე ჩემ ეს თუნა გავაფრინა. გავფრინა? ეს რა ლამაზია. ის მაღლაც როზის ნახე მეორე და ესა. ეს რა ლამაზია. ბრაზილიაში სარევი, ანუ აი ესე იგი ბრაზილიის პარკს. აქ ხო კი მალაიზიაში და ჩიტების პარკიც თამთა წაკითხული მაქვს რომ აი უნიკალური ჩიტების პარკია მალაიზიაში სადაც ჩვენ საეხლა ნახევარი საათის წინ ვიყავით და ყველაფერი ნახე როგორ არიან ისინი იქ და დასკუპებულები იმებზე აჰა ეთყობა ჭამესვეს და ეხლა უყური მაღლა რო არიან ეთყობა გაფრენაულად გარეთ და აუ დაჭდეს მაინც ნახე ყავილს დააჭი. ნახე ყავილს აჭდება რა ნექტარი მოწოს ხედა? აი როგორი кай ხეივანია გადახუნახე რა ლამაზია. მაგეს კამი და მაგი და კოხტაც და საჭდომი. დორმიყავს აი ესენი. ესენი თბილისში ცხოვრობს, აქვს ვიცი ხალხს ოჯახებში. ო. ტროპიკული სამოთხე. ო. აი. აი და ლამაზია შეხედე. აი ფონქალე. ა. შეხედე და ლამაზია. აი აქეთ ბევრნი. აი დასკუპებულები. აი ეს აქ და იქით კუთხეში კიდე. იქ რატო მივიდნენ? იტყობა ჩრდილში თუ რა ხდება? აი რა ლამაზები არიან. ზოგი მართლა ძალიან დიდია.
ის ყვითლია, ის ყვითლიანი რა ლამაზია შეხედე. და ლამაზი. დაბერე. არ ვიფრიდა? მოკლედ 3-4-ში დავდივართ დღეს თელი დღეა ტროპიკებში. ეს რა საინტერესო ფანტანია, შეხედეთ, უბრალოდ ხის იმაში არის ის ხეში, ხიდან გადმოდის წყალი. ეს რა ლამაზია. სრული სილამაზე, საით წავიდეთ, მარცხნივ თუ მარჯვნივ? შემოუვაროთ, რა ლამაზია. აი პროსტა რო ისი იარო და ისი ამოვნო, არ გინდა მეტი არაფერი. შუა იმაში, თათამბჯენების შუაში. მოკლედ კუალა-ლუმპურში ვინც იყო და ეს ორი რამე არ ნახა, ჩიტების პარკი და პეპლების პარკი, ძალიან კუალა-ლუმპურში ვიყავი და ძალიან აბარა. მარტო იმის პეტრონასიც კარგია, მენ არას თავოერი დღეს ავედით გადასარევი და ყველაფერი, მაგრამ ეს არის მართლა აი წეღან ნანამფა, რაც არ უნდა ბეტონის და იმის კონსტრუქციების სილამაზე იყოს, აი ბუნებასთან სიახლოვე და თან მოვლილია რა დონის. აი ნახე ნატურალურს, ნახულობ ყველაფერს, რასაც აჰა. აი ესე წავიდეთ თქვენ, ასე მოგოდეთ, ესე წავიდეთ და ამავდროულად. ხო რა, სასწაული ასეთ რამეს. აი ხა წეღან იმანაც ხა თამთამდე ეგრე, ანუ ეს კუალა-ლუმპურის პეპლების პარკი აღიარებულია მსოფლიოში საუკეთესო პეპლების პარკად. ასე რომ შმენ ეს ნახეთ ძალიან მაგარ ადგილას. აჰა, აგერ თევზები წყავთ, აგერ ნახე ოქროს თევზები, ჩანჩფერები და მთელი ამბები. იმაში დავდივართ და განცდა გაქრო სადღაც ტროპიკულ ტყეში მოგზაურო. ეს წყლების ჩუხჩუხებიც ასე, ჩანჩფერები აგერ ლამაზად. აი ხა ეს ყვავილები აგერ არის და წესით აქ უნდა მოვიდნენ საჭმელად. ეხლაკ შეხედეთ, აი რამდენი პეპლებია. ის აი ის როს ხედან იქ რაღაც ტკბილია, ხილია ეტყობა რამე, ხო? ნახე, არა, ძირითადად ყავისფერები არიან. ესარა ლავაზი. ვაი, მე ხელზე დამოჭდა. დამოჭიქი მოდივა. დამოჭიქი ხელზე. ბანანია. აა, ბანა. ასე მასი არა, აი ესე წავიდეთ, ასე. აი აქეთ არის გზა რაღაცა და ნახოთ აქაც. მე ისიც რა ლამაზი. დაიჭიდა აქ. ზოგი ისეთია, რომ აი მიმიკრია არის. შეფერილია ზის ფოთოლზე და ვერ ხვდები, რომ პეპელაა. მოკლედ ძალიან ლამაზი რამეებია. აი იქითაც მიდი ბოლოში რაღაც ბევრი დაფრინავს, ისიც ნახოთ. აი ესა. აი კიდე წყალ. ის ერთი შავია. ეს ნაფერაფერია, ის გაფრინდა. დავიდნენ. აი, გასასვლელშიც ესენის ხედან. მომხელები არიან.
მოკლედ ძალიან ვისია, მომეთ ბატონო. ეპლების პარკით. ეს ლამაზი დღე ტროპიკებში გავატარეთ. ლამაზის გარემოში.